Gaga ide. Ra. Ძალიან მაგარი ბიჭია. ხო? ხო. ვინ არის? აუ, არ ვიცი, ჩვენ გვარზე კორფოში ცხოვრობს და 7 საათი ერთად ვიდექით პორის რიგში. ხოლაც ერთად ვართ ჩაწერილები. რომელი მომღერალი მოგწონს? აჰა. რას ვერ აპატიებდი მეგობარს? ღალატს. აუ, რა არის ეგ? რას ავსებ? გაზეთ ჩანსის ტესტია? ნინო გოცილიძის მეგობრობის დღიურია. აუ, თეთევარ, დღეს მე წადინებას რომ მოვრჩებით, გავისეირნოთ, რა სადმე რამდენი ხანი არსად ყოფილვართ. აუ, და საწავიდეთ, ტელევიზიასთან წავიდეთ. აუ, მანდ გოიმური სიტუაცია. რუსთაველის მიტინგი ჯობია. აუ, ვინ არის? მარიკა იქნება დღეს ხო? მარიკა პირველად მოდის ქართულზე. მარიკა, შენ ხარ? მე ვარ, მე. ჯობა. ნახეთ რა მოვიტანე. აუ, რა არის? ჰეიგდეთ ის ახალი სიმღერა. აუ, მარიკა! სუპერ ჩანელი და ჩავიწერე. მოიცადე ერთი წუთი მოიცადე. აი ეს არ მოიცადე მე ჩა რა მე რა მოიცი აუ აუ რატომ არ ირთვება ქეთევა ელემენტები დაჯდა აუ თვინით დავხეჭე ვიცა ნახეთ აუ გაწყდა აუ მანიკური მომიტანე აუ ეხლა აუ მოგონ ცოტა წამოსვი რა ხო გასუნია. ვაიმე, ჩემი სიგუას ნამცხვარი. გინდა ფოტოაპარატი, ბინოკლი და დრელი? ნუნუ დედა, მიდის თურქეთში და ვატან. იცი ბარიკა, პუმა სპორტულებს ვაბარებთ. ხო? ხო, ბანკეტზე რამე ხომ უნდა ჩავიც? გუშინ ვიყავი მეზობელთან. თურქეთიდან ჩამოუტანია დვიჟოკი. ხო. და ქოქავს და მთელი დღე დენი აქვს. აბა? აუ, რა კარგია, ნეტა ჩვენც მოგცა ეგეთი რამე. აუ, ხო, რა ტელევიზორს უყურებდით რა. აუ, თან ახალი სერიალი დაწყებულა. იდენი და კრუზი თამაშობენო სანტა ბარბარა ქვია. მიტინგზე ვიყავი. მერე შევარნაძეს დაუჩოქეთ. არა, იცი გაარმესმის. ამ ხალხს ეს მიტინგები რით არ მობეზრდა? მარიკ, ახლა ასეთი პერიოდია, ინახე ცოტა ხანში ხალხს მობეზდება ეს მიტინგები და საერთოდ აღარ იქნება. ეს რა არის? ეგ ქართულში ვემზადებით კარის მეზობელთან. აბოთ ფილელი. აუ, ის აბოთ ფილელი წაიყვანეს და მიყვარეს თბილისის ამირას. შეცდომა, ამირანს არ უნდა იყოს? აუ, დადე რა. გასუნია? კარგი. გადასხია? ახალი სუნამოა საფრანგეთიდან, one man only. ბრაკია? ნახე ფერები სხვადასხვა რაიათა. აუ, დადე რა, დაანებე თავი და აი ამიქი ითამაშე, მიდი. ეს ნუპაგაძია? ხო, ნუპაგაძია, თუ 1000-მდეა ხო, მე მუთფებს გაჩვენე. ამის დრო არ მაქვს. გამოსამშვიდობებლად მოვედი. აუ, სანდრო, შავნაბა
ვარდაზე მიდი ხარ მხედრიონში? არა, ლონდონში მაგზავნის მამაჩემი სასწავლებლად. აა, როდის ჩამოხვალ? დავამთავრებ სწავლას და ჩამოვალ. სანდრო, როდის მიდი ხარ? ხვალ ღამე მივფრინავ. აუ, აეროპორტში ღამერით მიდი ხარ? აუ, არიცი? მამაჩემის ძმაკაცი არის თეთრარწივში. ბეტეერით გამომივლის და გამაცხადა. იცი სანდრო, კარგად ისწავლე. ალბათ დადგება ისეთი დრო, რომ უცხოეთში ნასწავლი ახალგაზრდები დაჭირდებათ. აბა, აბა, არ მოიწინოთ, უჭერათ? კარგად ისწავლე. გეყვავით? რო ჩავალ დაგირეკავ. აუ, ვერ დარეკავ. ტელეფონის კაბელები მოიპარეს. წერილს გამოაგზავნი. ვერ გამოაგზავნი, ფოსტა დაიწვა. რა კარგია რომ მივდივარ აქ. მოვწადით. გამარჯობა ნანა მასწავლე შემოვიდეთ. გამარჯობა ნანა მას. გამარჯობა. აი მარიკაც მოგიყვანეთ. ძალიან კარგი, გამარჯობა მარიკა. ცოტა გვიან შემოგვიერთდი, მაგრამ არა უშავს. გამოცხლებამდე კიდე შორს არის. დასხედით, ეხლავე მოგხედავ. აი ამ ამფას ვერაფერი ვერ მოუხედავ. მე მოგეხმარებით ნანა მას. ფიჩილს უნდა ამოწევა. აი ნახეთ. აი ესე, აი. უი, აი თო. ბედნიერი ის ოჯახი სადაც ჩეშ. წავიდა და ფარმოზე მოვიდა. ხო და ფარმოზე რა ხარ მოვიდა, ესე იგი აქაც მალე მოვა, დასხედით. აბა, აბა დავალება. დავალება ბავშვებო. მოვიდა! წავიდა. კარგი, დაარა უშავს. ალბათ ისე მეცხრე ბლოკი აფეთქთან ხო? გვიყვანონ და წყალსაკაჩის ხაზზე მაინც დაგვსვან. მე ვერ გავიგე რაშია საქმე. ნანა მას ნახე 47-17 კარპოში კი არ ჩააქრეს. იმიტომ არ ჩააქრეს, რომ იკიტოვანი საყვარელი ცხოვრობს და შუკი სულა. და ახალი მოსწავლე მარიკა. ბესთავს მარიკა, ჩვენი კლასელია. მოგწანდე სნობები. ქეთევან, სნობები კი არა სნობები. გამარჯობა მარიკა. აბა, რა ხდება ქვეყანაზე? რას ამბობს мама შენი, გვეშველება რამე? გვეშველებაო, აბა სულაც ახ არ ვიქნებითო. ყველა ძალიან კარგი. აბა ბავშვებო, დავალება. უი მე ეს შევარნაძე რას ფიქრობს, პირდაპირ არ ვიცი რა. აუ რა გინდა ამ კაცისგან ჯერ არ ჩამოსულა და რესპუბლიკის მოედანზე პავლიაშვილის კონცერტი გამართა უკვე რა ხნას მეტი? თან თემები გაწერეთ? თემები. ირაკლი სად არის? ირაკლი ნაცე ჩაუშუქემოთ. მაყოფილი ხარ? ის ფული რომ გადმომიგდე, ჩანჩურამ დაიჭირა მესამეზე. აი რა დედა, ჩანჩურა როგორ არ გახსოვს მესამე? არა, არ მახსოვს და არ ვიცი და არც მაინტერესებს. ტყვილი ბორში გინდა? აუ რა ტყვილი ბორში დედა, რა რესტორანში ვიყავით, ნაჯახამ დაგვატიჟა. ნაჯახა რა ლანჩავას დაცვაში როა? მაგარი ვიმწვადავეთ რა. ხორის წვადი ხბოკეთზე შქმერული 20 ლიტრი წითელი ღვინო და რავი სან ესენი რომ წავლენ გამიცხელე. აი და
აქნა საჭმელს აივანზე ვინახავ. ამ აცივარს ვერ მოუხერხე ვერაფერი. ეხლა ფული შევიტანე ბანკი აჩიში. იქ პროცენტებს დავაგროვებ და ერთ მაცივარს ვიყიდი. ნაკარგია. შვედის ნახევარი იქნება. ჩემი პურის რიგი. არა, როგორ დამემართა ესა? პურის რიგი სულ დამავიწყდა. გოგოებო, გოგოებო, უნდა წავიდე, იცით რა? დავალებები დამიტოვეთ. მაგაზე და რომ ამოვალ, მე შეგისწავლებ. კარგი, არ გეწყინოთ რა. არა, არა, მას. ხვალ, ხვალ თუ ცოტა ადრე მოხვალთ. დენი იქნება და თამას კვაჭანტირაძის გადაცემას ერთად უყურებთ. კარგი? ვიცოდით რამე? შუქია. აა, გოგოებო. ირაკლი. პიკნიკის პეჩენია გინდა? აი, თანია ჩვენი კლასელია, მარიკა. ირაკლი. მარიკა. პიკნიკი. თქვენ? გვინდა. გვინდა. რა ვიცი, რაღაც ახალ ბიზნესს ვიწყებ რა. მაგარი საქმეაო ამბობენ და თუ ყველაფერი კარგად წავიდა, ერთ 12 ვოლტიან აკუმულატორს ვიყიდი და გავაბდგვიალებ რა ამ სახს. ირაკლი, მე ტელესერიალს ხო გაყურებინებ ხოლმე? მოვჯოკროთ, არ გინდა? გადამოვა ექვს ნიუანსზე. როგორ არ გამოვა, პარებში ვითამაშოთ. აი შენ და ეკა და მე და მარიკა. მე დავწერ. არ გვინდა ჯოკრის თამაში, წავედით. პიკნიკი წამოიღე. მოხმდი. მე წავედი. მარიკა, მოიცადე რა. გვიანია ხო იცი რა დროა გაგაცილებ. არა, მე ჩემი ბიძაშვილი მომაკითხავს. ბიძაშვილი. შენ არ იცნობ ბათუმიდან ჩამოვიდა ახლა. აჰა. რა ქვია? დათო. შუქი მაინც იყოს, ვიდეოს უყურებდი. აბა, თან დღეს კობრა გადის. ჩემი ბიძაშვილია დათო, მე წავედი. მოიცა მარიკა. ირაკლი. დათო. მობძანდი, დაბძანდი. მადლობა. ეკა. დათო. დათო. მიტინგზე. ხა? ო. და ის არაო, რას ამბობენ? რა ვიცი, ის კაცი ამბობს 1-2 წელი მაცალეთ მე ავაწყობ ნენელა საფას. მოხედავ თუ რა? მოიწე კიდე უფრო გათბი. გათბობა თუ გინდა? ა კაცი, წამოდი შენ ჩემთან. ვატყობ, მე და შენ მაგრა დავახლოვდი. ავლიო? ანანო. ჭიქები მოიტანე რა. მე? ეს სიგარეტი ხوارა გა. მაგნას მოწევ? დას გვიანა დედა ინერვიულებს დათო. მოიცა რა, გვიანი ამ ყინვაში ფეხით სად უნდა იაროთ რა, დარჩით რა. თქვენ დებთან დაქტოვებთ დათო, ჩემთან დარჩება ეს ოთახი ცარიელია. ცარიელია? აა. ჩა, ჯობია ძა.
მოიცადეთ მაშინ რა, ერთ სადღეგრძელოს ვიტყვი რა. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სადღეგრძელო უნდა ვთქვა რა. ყველას გაგვიმარჯოს. რანაირად მიყურებთ რა იქ? სულ ეს იყო? ხო რა იყო? აა, არაფერი, არაფერი.